This one a bit measurable. მოგესალმებით. დღეს გვაქვს ჩვენ ტრენინგის დღე, ცოტა გვიან დავიწყეთ, აგვერია ცოტა გრაფიკი, მაგრამ ფიქრობ რომ ნაყოფიერად ვიმუშავებთ დღეს. ასე რომ ესე იგი, ჩვენ წინა შეხვედრაზე ვიმუშავეთ იმ თემებზე, რომ როგორ უნდა დავპატიჟოთ კლიენტები, როგორ უნდა ვესაუბროთ მათ, რა შეკითხვები აქვთ მათ, რა შედავებები აქვთ მათ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და დღეს ყურადღებას გამომახვილებთ სხვადასხვა კომპანიებთან შედარებით, როგორ შეიძლება რომ Skyward Community იყოს საინტერესო და ასე ვთქვათ, ამ თემებზე ვილაპარაკებთ. მე პირველ რიგში მინდა გავეცნო ჩემს სტუმრებს, მე გახლავართ ზია კერესელიძე, 2017 წლიდან გახლავართ საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი. პირდაპირ მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ახლა პარტნიორებს ვილაპარაკებ და არა სტუმრებს და ძალიან მეყვარს ეს კომპანია და ძალიან თაყვანს ვცემ და ძალიან ვარ მადლობელი, იმიტომ რომ Skyward Community-თან ერთად წლების განმავლობაში 2017 წლიდან დღემდე ძალიან ბევრ წარმატებას მივაღწიეთ, ბევრი სიკეთე ვნახეთ, ევროპაში სწავლებაზე ვიარეთ, იმოგზაურეთ და არის ძალიან ბევრი რაღაცა ისეთი, რომელზედაც შეიძლება პარტნიორებთან ვილაპარაკოთ და თქვენ მოიხიბლებით ამ კომპანიის შეთავაზებებით, თუ კი გახდებით პარტნიორი და არა უბრალოდ პარტნიორი და ინვესტორი გახდებით, არამედ აქტიური მონაწილეც გახდებით მუშაობის პროცესის. ძალიან ხშირად არის ხოლმე საუბარი რა რითი განსხვავდება თქვენ სხვა კომპანიებისაგან, თუ ესეც არის ჩვეულებრივი ველემ კომპანია, თუ ეს არის ასე ვთქვათ ჩვეულებრივი ქსელური კომპანია, სადაც შეიძლება რომ გამოიმუშაოთ თანხები მარკეტინგით და რატომაც არა გავს სხვა კომპანიებს, რაც არსებობს, ხო? ამაზედაც არის ხოლმე ლაპარაკი. მაგრამ მე მინდა ასეთი სახით გასწავლოთ დღეს, როგორ უნდა ვესაუბროთ კლიენტებს, თუ კი ასეთ კითხვას ვსვამენ. თუ ეს არის ჩვეულებრივი MLM კომპანია, თუ ეს ასეთი შეკითხვები ისმება. პირველი, რას ვთავაზობთ ჩვენ ბაზარს, უნდა ვიცოდეთ აუცილებლად. რას ვთავაზობთ ბაზარს, ეს აუცილებლად უნდა ვიცოდეთ. რა პოზიცია აქვს ადამიანს, ვისაც ჩვენ დავაპარაკებით კიოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატში? რა პოზიცია აქვს, ეს აუცილებლად უნდა გავარკვიოთ და ფლობს თუ არა იგი წარმოებლის, რომელიმე წარმოებელი კომპანიის აქციებს. ან თანამონაწილე არის რაღაცა წილში, ან აქციებს თუ ფლობს, ან ინვესტორი თუ არის და ასე შემდეგ. მოკლედ არის სამი მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც შეიძლება რომ ამ მნიშვნელოვანი სამი მნიშვნელოვანი ნაწილიდან გავარკვიოთ ჩვენ კლიენტთან დაკავშირებით. მოდით ასე ვთქვათ, რა არის ის, რაზედაც ჩვენ საუბრობთ? ეს არის პროდუქტი, ეს არის ფასიანი ქაღალდები, აქციები, რომელიც მოდით ავიღოთ საქართველოს ბაზარი და არ ვილაპარაკოთ მსოფლიო ბაზარზე მთლიანად, ხო? საქართველოს ბაზარზე მეგობრებო, ჩემო პარტნიორებო, საქართველოს ბაზარზე დღეს Skyward Community, რასაც თავაზობს საზოგადოებას, არ აყავს კონკურენტი. საერთოდ არ აყავს კონკურენტი. რატომ? იმიტომ რომ ეს არის ტრანსპორტის ინდუსტრიაში რევოლუციური პროექტი. ეს არის ტრანსპორტის ინდუსტრიის რევოლუციური პროექტის სიმებიანი ტრანსპორტ ტექნოლოგიების თანამონაწილეობა, რომელშიც დარწმუნებული ვარ გარდა იმ პარტნიორებისა და აქციონერებისა, ვინც მე ვიცი და ვინც არიან რეგისტრირებული, არ არის დიდი რაოდენობა, ძალიან ცოტა მიცის ამის შესახებ კომპანიის თაობაზე და არაფერს ალტერნატივა საერთოდ. იმიტომ რომ ასეთი ფასიანი ქაღალდების ისეთი აქციები, ასეთი ინდუსტრია, სატრანსპორტო ინდუსტრია, ახალი პროექტები, ახალი სატრანსპორტო სისტემები, ესეთი პროექტი არავის არ აქვს საქართველოში. Ну, ეხლა თუ ვილაპარაკებთ ილონ მასკზე, თუ ვილაპარაკებთ ამერიკაზე, ევროპაზე, გერმანიაში როგორი ტრანსპორტია და სართულებიანი რკინიგზა და ასე შემდეგ, ეს სხვა თემა არის, მაგრამ თუ თქვენ გინდათ, აიყო ძალიან მსხვილი კორპორაციის აქციების ფლობელი, უნდა მოხვიდეთ Skyward Community და იყიდოთ ჩვენი აქციები. აი ესე უნდა ვილაპარაკოთ ადამიანს. ალტერნატივა არ აქვს ჩვენ პროექტს და არანაირ MLM კომპანიაზე შედარება ჩვენი პროექტის არ შეიძლება. თუმცა არის ელემენტები, რომელიც გამოიყენება ქსელური კომპანიის ელემენტები მარკეტინგული სისტემით რაღაცა კუთხით გამოიყენება. მეორე, ადამიანისაც ჩვენ ელაპარაკებით, რა პოზიციაში იმყოფება? თქვენი პოზიცია კიოსაკის ფულადი ნაკადის კვადრატში. რა პოზიციაში ხართ? თუ მაგალითად ადამიანი, მოდი გადავიდეთ ამ პოზიციებზე და ვილაპარაკოთ, ხო? თუ მაგალითად ჩვენი სტუმარი, ჩვენი კლიენტი.
ვისაც ჩვენ ველაპარაკები და ვიწვევთ ჩვენს კომპანიაში და ვთავაზობთ ჩვენს პროდუქტს. ეს ჩვენი პროდუქტი არის კიდე თავიდან გამიმარობ რევოლუციური პროექტის, სატრანსპორტო ინდუსტრიის რევოლუციური პროექტის, სიმებიანი ტრანსპორტის, მეორე დონის სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიების თანამონაწილეობა აქციების სახით. თანამონაწილეობა ის თანხა, რასაც ჩვენ ვიქმნით, ფორმდება ფაზიანი ქაღალდებით აქციების სახით. ესე იგი, თუ ადამიანი მოდის დაქირავებული მუშაკია და მოდის დაქირავებული მუშაკის აზროვნებით, მოდით ასე ვთქვა, შეიძლება დაქირავებულია, მაგრამ აზროვნებით ხანდათ აზროვნებს, ხო? დაქირავებული მუშაკის აზროვნება არის ასეთი. თქვენ გაქვთ სამსახური. ხართ დაქირავებული მუშაკი, გაქვთ ხელფასი, დამოკიდებული ხართ დამსაქმებელზე. და სტაბილურობაც ასე თუ ისე გონიათ რომ გაქვთ, მაგრამ მე მინდა თქვენ კითხვა დაგისვათ. მართალია მე აქ უკავშირი არ მაქვს, მაგრამ კითხვა მინდა დავსვა. არის თუ არა დღეს, მეგობრებო, არის თუ არა დღეს გარანტია სტაბილურობა? არის თუ არა გარანტია სტაბილურობისა სახელმწიფო სამსახურებში და თუნდაც როდესაც ხარ დაქირავებული კერძო სტრუქტურებში სადმე ბიზნესში, ხო? არის თუ არა ეს? თუ მაგალითად სტაბილურობა შეეჭუგებარება და მე მინდა დავსვა ეს კითხვა ყველასთან, არის სტაბილურობა დღეს საქართველოში? რა თქმა უნდა, არ არის. არ არის. და რეალურად რეალურად ეს ასე არის. ესე იგი, დაქირავებული მუშაკი ფაქტურად საქართველოში რა გარანტიებითაც აღიარებს, ეს ყველასთვის გასაგები ახალია, კარაფერი არ არის. შეგვიძლია ვილაპარაკოთ მეორე ნაწილზე, ეს არის მეწარმის პოზიცია. მეწარმის პოზიცია. ესე იგი, უყურეთ. შემდეგი ნაწილი არის მეწარმის პოზიცია. რა არის მეწარმე? თქვენ გაქვთ საკუთარი სამუშაო ადგილი. თქვენ გაქვთ საკუთარი სამუშაო ადგილი, მუშაობთ საკუთარ თავზე, როგორც ფიზიკური პირი, დამოკიდებული ხართ საბაზრო მოთხოვნილებებზე, დრო და ფული თქვენია, შეზღუდული შემოსავლი პირობითი თავისუფლებაა. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? ნახეთ. მეწარმე შეიძლება წარმოვიდგინოთ ადამიანს, რომელმაც შექმნა თავის პატარა ბიზნესი. Ну, პატარა ბიზნესი, დიდი ბიზნესი მნიშვნელობა არა, ხო? რა არის ეს ბიზნესი? რა ბიზნესია ეს? თქვათ არის პედაგოგი, რომელიც ბავშვებს ამზადებს, თქვათ არის სტომატოლოგი, რომელიც
კვილს აკეთებს, ხო? ან რაღაც ამის მაგვარი. მე წარმე ამას ნიშნავს. იმიტომ რომ შემდეგზეც გადავალ და შემდეგ გაგიხსენ ბიზნესმენი ვინარი, ხო? თუ თქვენ გაქვთ საკუთარი სამუშაო ადგილი და საკუთარ თავზე მუშაობთ, ამ შემთხვევაში ფული გაქვთ. მაგრამ დროთან დაკავშირებით შეზღუდულია მან შემოსავალი, იმიტომ რომ ერთი ადამიანი, რომელსაც ქვია მეწარმე, რა თქმა უნდა, მეწარმის პოზიცია არის პოზიცია, რომლითაც ადამიანი გადაწყვეტილებას უფრო მარტივად აღებულობს, იმიტომ რომ ის არ არის ხოლმე დამოკიდებული, ის ის დამოუკიდებლად როგორ მიიღოს გადაწყვეტილებები და ამდენად მას თავს საუბარი საინტერესოა. ამიტომ თქვენ დაქირავებული მუშათა შედარებით მეწარმესთან უფრო აქტიური სამუშაო უნდა ჩაატაროთ. ბიზნესმენი ვინ არის? ეს არის ადამიანი, რომელმაც შექმნა სისტემა. სისტემა მუშაობს თქვენზე, ხალხი მუშაობს თქვენზე, ფინანსური პასუხისმგებლობები ბევრია და რისკები ბევრია, მაგრამ შემოსავალი არის დიდი. დიდი შემოსავალია და თავისუფლებას მეტია, იმიტომ რომ შენ შეგიძლია საკუთარი საქმისთვის დრო გამოყო და თავისუფლება მისე შენ თავს. იმიტომ რომ სისტემა გაქვს შექმნილი და იმ დროს, როდესაც შენ საკუთარ თავზე დროს ხარჯავ, შეიძლება რომ სისტემამ შეიმუშაოს. ასე გებია? და ინვესტორი ვინ არის? ინვესტორი როდესაც თვითონ აბანდებს თანხას. ინვესტორი არის ადამიანი, აი მოდით პირდაპირ გეტყვით, ინვესტორი არის ყველა ვინც არის ჩვენთან. ვინც არის აქციების მფლობელი, ის უკვე ინვესტორია. ეს არის $300 ან ინვესტიცია გაკეთებული თუ 3000 თუ 30000, აბსოლუტურად ერთგივია ყველა ინვესტორია, იმიტომ რომ ინვესტიცია ნიშნავს დააბანდო ისეთ ადგილას ფული, რომ შეყოს მზარდი და თუ ეს თანხა იზრდება, როდესაც შენ ეს გაგჩადებული სადმე არა ბანკში, არამედ აქ ბანკზეც ვილაპარაკეთ, ხო? ამ შემთხვევაში ინვესტორი არის მოგებული და ამ შემთხვევაში თუ კი ჩვენ გვინდა რომ პასუხი გავცეთ ჩვენს კლიენტებს, რომ რითი განსხვავდება MLM-ისგან, არ ყვითა შეიძლება შეადარო ქსელურ კომპანიის Skyward Community-ის პლატფორმაზე მომუშავე ინვესტორები, იმიტომ რომ აქ ინვესტიცია მუდმივად იზრდება. და თუ ჩვენ კომპანიაზე ვილაპარაკებთ და გვინდა შედარება მოახდინოთ, ქსელურ კომპანიებში არის პროდუქცია, რომელსაც კლიენტები ყიდულობენ იმისთვის, რომ გაყიდონ. ან მოზიდვას აკეთებენ ისეთი კლიენტების, რომლებიც თვითონ შეიძენენ და შენ დაგერიცხება ბონუსის სახით, ხო? მაგრამ ეს ბონუსი არის ერთჯერადი და მისი ზრდა არ ხდება. აქ ელემენტები ქსელური კომპანიის გამოყენებულია Skyward Community-ში, მაგრამ აქ არ ხდება, მაგრამ ქსელურ კომპანიებში არ ხდება უკაცრავად და Skyward Community-ის პლატფორმაზე ხდება. ესე იგი ფაქტობრივად რა გამოდის, რომ აქაც ვიძენ პროდუქტს და ქვია აქციები, იქაც იძენენ პროდუქტს და ქვია რაღაცა ბიოდანამატი ვთქვათ, ხო? მაგრამ ბიოდანამატის შესყიდვით შენ ვერ ხდები თანამონაწილე ბიზნესის. თუ ძალიან ადრე ხარ ქსელურ კომპანიაში მოსული და წლები მუშაობ და შემდეგ სისტემა მუშაობს შენზე და ამ სისტემიდან შენ შემოსავალი შემოგდის, ეს არის ბონუსი. ე ამითი არ არაფერთა შეიძლება რომ შენ დივიდენდი ქონდეს, თუმცა არის გარანტირებული ბონუსები და ნამდვილად ბიზნესს ძალიან სერიოზულად აკეთებენ დიდი მექსელები
ნამდვილად, მაგრამ Scalable Community აქვს აბსოლუტურად სხვა პლუსები. ეს არის ტექნოლოგიების წილი, ფინანსების შენახვა და მისი ზრდა, დივიდენდების 20% წელიწადში კომპანიის მოგებიდან, რაც არც ერთ ქსელურ კომპანიას არ აქვს. კომპანიის მოგებიდან 20% არ აქვს არც ერთ კომპანიას. მემკვიდრეობითობა, რომელიც ახასიათებს ჩვენთან და ნამდვილად შეიძლება რომ ეს გადაეცეს მემკვიდრეობით ჩვენ თაობებს და დასკვნითი ეტაპები, დასკვნითი ეტაპები ნიშნავს როდესაც ანატოლი იუნიცკი თავისი კეთილი ნებით პერიოდულად 2014 წლიდან დღემდე აკეთებდა ასეთ აქციებს, ასე ვთქვათ, აქცია დავარქვა თუ ამ დასკვნით ეტაპებს. ეს არის, როდესაც პირველად 5000 ადამიანს შესთავაზა, პირველები აბსოლუტურად ჰაერში რო აკეთებდნენ ინვესტიციებს, მათ შესთავაზა გაენახდებინა, ესე იგი უკაშესკდა მაგან აქციებისაც, მოლოდინი მობეზრდა, ან ჰქონდათ რაღაც საჭიროება, ხო, ასეთი. ასეთ შემთხვევაში უკან შესყიდვა შესთავაზა ანატოლი იუნიცკიმ და მოახერხა რომ 1.37-დან მათთვის აინაზღაურებინა ეს თანხები. მოგებით დაუბრუნა მათ ეს თანხები. ესე იგი თუ ქონდა $1000 ნაკიდი აქცია, $3700 აიღეს. ხო? გასაგებია, ხო? აი დასკვნითი ეტაპები ამას გვა. მაგალითად, იყო დასკვნითი ეტაპები, როდესაც ეტაპი იცვლებოდა და პენსიონერი 75 პლუსით ვინც იყო ასაკით, 75 პლუსით მათ გაუნახდა 1.17-თან. ესე იგი, შემდეგი არის კიდევ ყველა ინვესტორი პასიური, ყველა ინვესტორი მიიღებს პასიურ შემოსავალს. ეს რას ნიშნავს? რომ ინვესტორები ფაქტურად ითვლება, რომ მათ პასიური შემოსავალი ექნებათ, თუ კი მათ აქვს შექმნილი სისტემები, ეს სისტემები საშუალებას აძლევს, რომ მათ ჰქონდეთ შემოსავალი და მეორე, თუ კი ისინი იღებენ დივიდენდებს. დივიდენდი აბსოლუტურად პასიური შემოსავალია, ხო? აი ნახეთ, ეს არის Scalable Community-ის პლუსები, უპირატესობებია. აი ეს ყველაფერი რაც მე ჩამოთვალე და მოდი თავიღოთ რაც ავთქვით აი ქსელურ კომპანიებში. საქონელი და პროდუქცია რაც უნდა იყიდოს საქონელი ქსელურ კომპანიაში რომ გაყიდო, ან უნდა მოიზიდო ადამიანი, რომელიც თვითონ იყიდის, რომ შენ მიიღო ბონუსი. აქ არ არის ლაპარაკი რაღაც 20%-ზე, დივიდენდებზე, მოკვიდრეობითობაზე, დასკვნით ეტაპებზე და კიდევ რამე. თანამონაწილეობები და წილზე არ არის ლაპარაკი ფინანსების ზრდაზე, ნამდვილად არ არის ლაპარაკი, თუმცა ბონუსი გუნდის საქონელ ბრუნვიდან არის. თუ კი გუნდი ყავს, საქონელ ბრუნვიდან ბონუსი გაქვს. ადამიანების 5-10% აქვს პასიურ შემოსავალს. აი ეს 5-10% პასიურ შემოსავალს რო აღწევს. ეს არიან ადამიანები, რომლებიც სულ დასაწყისში კომპანია რომ იქცება, მაშინ მოდიან და ქმნიან ძალიან დიდ სისტემას. შემდეგი. აი მაგაში. შემდეგ, აი ნახეთ, დასესხებს. ახლა არის ისეთი დრო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ცოტა სადონა გააკეთოს ორი ინვესტიცია. თუ კი აი ეს კითხვა გააქვთ, ძალიან კარგი კონსულტაცია შეიძლება გაგიწიოთ ჩვენი ლიდერთა საბჭოს წევრმა. კორპორაციის თეორი წყობა. აი მოდი შევხედოთ. Scalable Community არის კომპანია, რომელშიც არის კორპორაციის ქსელური წყობა, ქსელური მარკეტინგის ელემენტებიც არის და краудინვესტინგის მეთოდი მუშაობს. ესე იგი, რაზე აქ ეს ახლავში ჩატარებული? ათაში არ ჩამეთვლება მაგრამ ესე იგი უმნიშვნელოვანესი რაც არის ამაზე ვისაუბროთ. იმაში არ არის. პირველი რა გადაწყვეტილებები შეიძლება მიიღოს Scalable Community-ის პლატფორმაზე ადამიანმა, ეს არის სატრანსპორტო პრობლემების და მისი გადაწყვეტა. სატრანსპორტო პრობლემების გადაწყვეტა არ არის მარტო ერთი ადამიანის საქმე, ეს არის ზოგადად კომპანიის საქმე, ეს არის საზოგადოების საქმეც, რა თქმა უნდა.
მეორე ეს არის სოციალური გარანტიები. სოციალურ გარანტიებში ითვლება, რომ ადამიანი თუ კი გააკეთებს ინვესტიციას ჩვენ კომპანიაში, ის ყოველდღიური დღისთვის გარანტირებულია, იმიტომ რომ 2014 წლიდან დღემდე კომპანიას 2014 წლიდან დღემდე კომპანიას არ შეუწყვეტია ეს ანაზღაურება და ბონუსები და ეს გარანტიები ნიშნავს სწორედაც იმას, რომ ჩვენი თანამშრომლები, ჩვენი პარტნიორები, ჩვენი ინვესტორებისთვის ეს გარანტიები არსებობს ყოველდღიური დღეს, ხო? შემდეგ ახალი სტილის საცხოვრებელი პირობები. ახალი სტილის ცხოვრებაზე, როდესაც არის ლაპარაკი, ნამდვილად ინოვატორებთან ერთად, ინოვაციურ პროექტებში, ყოველდღიური დღის დაგეგმილ პროექტებში თუ კი მონაწილეობთ, ეს ნიშნავს, რომ ყველანაირი სახით განვითარდება ადამიანი. როგორც ფინანსური განვითარება მიდის, წესვლა მიდის, ისე ტექნოლოგიური განვითარება მიდის. საერთოდ ზოგადად ახალი ტექნოლოგიებით განვითარება, ახალი ტექნოლოგიების განვითარება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის და ზოგადად პიროვნული ზრდისთვისაც, საკუთარი განვითარების პროფესიული ზრდისთვისაც, ხო? ეს ნიშნავს ახალი სტილის საცხოვრებელ პირობები, ნიშნავს, რომ შენ ეზიარების უსხო ცხოვრებაში, იმიტომ რომ გაქვს საქმე ისეთ კომპანიასთან, რომელიც ინოვაციურ ტექნოლოგიებზე მუშაობენ და იქ ყველაფერი ინოვაციურია. ყველაფერი მომსახურების სერვისებით დაწყებული, სატრანსპორტო სისტემებითა და ყველაფერი დამთავრებული, ხო? აი ეს ნიშნავს ახალი სტილის საცხოვრებელ პირობებს. შემდეგ ნოოსფერული განვითარება. ნოოსფერული განვითარება ნიშნავს, რომ ყველაფერი, როგორც მე აღიხსენეთ, ყველაფერი არის ახლებურად გაკეთებული. თქვენ თუ დააკვირდებით, აი პარტნიორები ხართ და გეცოდინებათ, ხო, ალბათ თუ აკვირდებით ჩვენი მართლობის საბჭო, რომელიც გარკვეულ კომუნიტისთვის მუშაობს, თუ დააკვირდებით, დამოკიდებულებებიც კი ინოვაციურია, ახალია. აი მე მაგალითად სხვადასხვა კომპანიებში ვარ ნამუშევარი და ის დამოკიდებულება რაც აქ არის ასეთი ფირუზის კომპანიებს ეძახიან, ხო? ფირუზის კომპანიები დღეს პირველად ზიამ სოფლიოში. საუკეთესო მართლობა და მენეჯმენტი აქვს ფიროზის კომპანიებს. არ ვიცი, რამდენად შეიძლება სწორი იყოს, თუმცა ჩემი დამოკიდებულება ეს მხოლოდ, ხო, ფიროზის კომპანიების მიმართულებით მუშაობს ქაიროს კომუნიტის მართლობის საბჭო. და ზუსტად ვიცი, რომ ნამდვილად მიაღწევენ ამ სახელწოდებას და ეს იქნება ნამდვილად ფიროზის კომპანია, იმიტომ რომ არ შეიძლება ახალი ინოვაციებით იმუშაო და არ იყოს თოლვა ფიროზის კომპანია რომ გახდე ამისკენ. ამიტომ აი ეს ყველაფერი რაც აქ არის, აი ეს მზა ბიზნესი, რა არის მზა ბიზნესი? მზა ბიზნესი არის მეგობრებო, აი პლატფორმა გახსნათ Skyward Communities, თქვენ ხართ რომ არცეთ ბიზნეს. წლები მუშაობენ კომპანიები და ასეთი ორგანიზებული პლატფორმები, ასეთი ორგანიზებული ონლაინ სისტემები, ასეთი ორგანიზებული სოციალური ქსელები, ასეთი ორგანიზებული სარეკლამო სისტემები, ასეთი ორგანიზებული გამზადებული მასალები არა აქ არის. გაოცებული ვარ, გაოგნებული ვარ. რამხელა ხელშეწყობას აკეთებს Skyward Community იმისათვის, რომ დღეს ჩვენმა ინვესტორებმა და პარტნიორებმა ძალიან დიდი საინტერესო სარგებელი ნახოთ. დააკვირდით. აუცილებლად დააკვირდით, რას აკეთებს Skyward Community და მისი მართლობის საბჭო. მე მინდა რომ თქვენ დააკვირდეთ და მინდა რომ თქვენ ეს იცოდეთ. შემდეგ ამიტომაც ასეთი დევიზი არსებობს ჩვენთან, სლოგანი: იმუშავეთ არა იმისათვის, რომ შემოსავალი მიიღოთ, არამედ იმისათვის, რომ დაეხმაროთ ადამიანებს. და მაშინ ფული თავისით მოვა. თუ ჩვენი თაობა არ გააკეთებს ამ შეუძლებელს, ჩვენ გველოდება წარმოუდგენელი რამ. პეტრაკელი. ეს იცით როგორი წინადადება არის? მისაც აგაზრებული სოფლიოს და პლანეტას მდგომარ პლანეტის მდგომარეობა დღეს მას აუცილებლად უნდა ჰქონდეს გააზრებული, ნახეთ როგორი სურათი აქვს, აუცილებლად უნდა ჰქონდეს მას გააზრებული, როგორც პატარა ჩვილი ბავში ისეთი საფით უნდა მოუარო პლანეტას, თუ გინდა რომ ხვალ ზეგ და მომავალში პლანეტას გადარჩეს და მასზე მაცხოვრებელი ყველა ადამიანი და რა თქმა უნდა, მომავალი თაობა და ცივილიზაცია განვითარებაში იყოს. თუ ჩვენ აი ასე არ მოვურით ჩვენს პლანეტას, როგორც ჩვილბარს, როგორც აი ნახეთ როგორ უჭირავს, ხო? აი ეს არის სლოგანი, ეს არის სურათი, რომელიც პირდაპირ გიკარნახებს: მოუარეთ თქვენს პლანეტას.
და ეს პლანეტარი ყველასთვის. ანატოლი უნიცკის აქვს ასეთი სიტყვები, ნათქვამი, და მინდა გავემეორო, რომ ეს არის ერთი დიდი სახლი, რომელსაც არ აქტიხარები, ანუ პერეგაროდგები ესეთი ხარები. არ არის ოთახები დაყოფილი, ეს არის ერთი მთლიანი ოჯახი, მთლიანი სახლი, რომელშიც ტიხარები არ არის. და რაც არ უნდა მოხდეს პლანეტაზე, ყველას შეეხება. და არ აქვს მნიშვნელობა, ვისაც ცხოვრობს საქართველოში, ხალთაში, რაჭაში თუ სადღაც ამერიკაში, ოკეანის სანაპიროზე. ყველას შეეხება აი ეს რაც ხდება. ეხლა ტექნიკურად მინდა აგეხსნა და გავმართოთ ესე იგი ჩვენი აზრი. როგორ შეიძლება მოხდეს ისე, რომ აი აქედან მაგალითად უბრალო ტელეფონიდან ინტერნეტიზაციაზე გადავიდა კომუნიკაციები და უბრალო მანქანები და როგორ გადავიდა Mercedes-ებზე და high class-ის მანქანებზე, ხო? ზუსტად ასე მოხდება ინტერნეტციფციაში, მეგობრებო. ისე გახდება ინტერნეტიზაცია, მოხდება ტრანსპორტის ინდუსტრიაში, როგორც მოხდა კომუნიკაციებში. ზუსტად ესე იქნება. ჩვენ კოსმოსური სიჩქარეები გვექნება, კოსმოსური სიჩქარებით ვიმუშავებთ და ვიქნებით აი ასეთი სახით. გასაგებია? ესე იგი, ჩვენი ინვესტორი ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიის თანამფლობელია. თუ კი ჩვენ ასეთი აზროვნების ვართ დღეს და ვართ თანამფლობელები აი ამ ინვესტიციების, ინოვაციური სატრანსპორტო ტექნოლოგიების თანამფლობელები ვართ. ამის საშუალება მოგვცა ჩვენ ანატოლი უნიცკიმ და მე არ ვიცი რა შეიძლება, როგორ შეიძლება გამოხატო მოდელირება ამ ადამიანის მიმართ, თუ არა ჩვენთვის შევიძინოთ აქციები და ამითი გავაკეთოთ თანადგომა. თუ ამით არ გავაკეთებთ, ხო? ძალიან საინტერესო არის. ხო? აი ეს, ესე იგი, ახლა ჩვენ ვიმუშავოთ, მეგობრებო. როგორ უნდა შევქმნათ 4 ადამიანისგან ჯგუფი? როგორ უნდა გავწეროთ 3-ის გეგმა? დავსახოთ მიზანი. ხო? რომ რაც გვინდა რომ მივაღწიოთ და ასეთი სახით რა გვექნება ჩვენ ერთითვის განმავლობაში. ნახეთ, შევქმნათ 4 ადამიანისგან ჯგუფი და გავწეროთ 3-ის გეგმა, მიზანი. მიზანი არის ფასდაკლება 100-დან მივიღოთ დისკონტი. რატომ 100-დან? იმიტომ რომ უკვე ეს აღარ არსებობს. პლატფორმაზე ეს აღარ არსებობს. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა რომ ეს მივიღოთ, რა უნდა გავაკეთოთ ამაში? კვირის განმავლობაში მინიმუმ 5 შეხვედრა უნდა გავაკეთოთ, 5 და აქედან 4 რეგისტრაცია. შეგიძლიათ თუ არა გააკეთოთ ეს? ვისაც ეს შეუძლია და თუ არ შეუძლია ისწავლონ ჩვენთან და გააკეთებენ, რა იქნებათ მას? ამ 4-დან რომ ყველამ სხვადასხვა არჩევანი გააკეთოს. თქვათ, მაგალითი მოყავს. თქვათ, გაკეთე არჩევანი $50-ზე რო თვეში გადაიხდის და ამის შესაძლებლობა აქვს ადამიანს 15% დაგერიცხებათ, ეს არის $750 ერთი გადარიცხვიდან. ეს არის $50-ის გადარიცხვა. თუ არის შესაძლებლობა რომ $100 გადარიცხონ თვეში, აქედან 15%-ის დარიცხვით $15 მიიღეთ. თუ არის შესაძლებლობა რომ $200 გადარიცხოთ, აქედან მიიღებთ 15%-დან $30 და თუ მაგალითად ინოტრანსი გადაწყვიტა ერთ-ერთმა პარტნიორმა და ინოტრანსი სამ თვეში უნდა გადაიხადოს $3000, თვეში შემოაკარა $1000 და აქედან გერიცხება $150. ესე იგი გამოდის კვირაში თქვენ ექნება $202 თუ კი ამ გაფორმებებს კვირაში აკეთებთ. თუ თქვენ მეტყვით რომ საქართველოში კვირაში შეიძლება $202 გააკეთოს ქართველმა, ხო? машин и батон. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ასეთ შემოთავაზებებს ბევრს არ აქვს. და რო გითხათ, რომ არის ძალიან ძიმე და რუტინული საქმე ერთი კვირის განმავლობაში, ნამდვილად არ არის. უბრალოდ უნდა მოინდომოთ და პროფესიონალებსგან ვისწავლოთ, როგორ მოвахერხოთ ეს ერთ კვირაში. როგორ მოвахერხოთ. და თუ კი ჩვენ ასე ვიმუშავებთ 4 კვირა, ძალიან გვინდა რომ კონდეს ეს შემოსავალი $808 გვექნება თვეში. შეგვიძლია რომ ეს გავაკეთოთ. თუ კი ჩვენ აი ამ ადამიანებს 5-იან გამადებებს უკეთებთ, 4 ადამიანი რომ ჩვენ ერთ კვირაში გავაფორმოთ, რა გამოდის იცით? რომ ეს 5 თვე გვექნება. ეს ნიშნავს, რომ შენ 5 თვე სამსახური და გარანტირებული, სადაც გადაგიხდი ახალფას $100. როგორია? ძალიან კარგი.
ეს არის მხოლოდ პირადი რეგისტრაციები. ისე ეს ადამიანები 5 თვე გაგრძელებენ გადახდას და თქვენ 5 თვის განმავლობაში გექნებათ $800 თვეში. დავთვალოთ 5-ჯერ $800 რამდენია მეგობრებო. აი ეს იქნება თქვენი 5 თვის შემოსავალი. გამიგეთ? აი ეს. ეხლა ძალიან საინტერესო თემებზე გადავედით. და ძალიან რომ არ გაგვიგრძელდეს დღეს ეს ტრენინგი, მე ვიტყოდი რომ ორემ დიფეტის სიტყვებს წაგიკითხავთ, თუმცა თქვენ ამას კარგად ხედავთ, რომ აქციები არის ძალიან მარტივი. თან კარგად გესმის რა არის აქცია, უბრალოდ უნდა ვიყოთ ამისთვის მზად ჩვენ, რომ ის რა თქვენ აუცილებლად უნდა გააკეთოთ, ეს არის უმაღლესი კლასის კომპანიების აქციების შეძენა იმ ფაში, რომელიც ნაკლებია მის ნამდვილ ღირებულებაზე. და კომპანიისა, რომელიც ფუნქციონირებს კეთილსინდისიერი ნიჭიერი ადამიანების ხელმძღვანელობით და მე თქვენ გითხარით, რომ ჩვენ ფირუზის კომპანიის დონეზე ავდივართ, აი ამის შემდეგ თქვენ ხდებათ მხოლოდ ის, რომ ფლობდეთ ამ აქციებს, ამ კომპანიის აქციებს ფლობდეთ მუდამ. მე პატარას მოგიწოდებდით მაგალითად, რომ სანამ დაიხურება მე-15 ეტაპი, ჩვენ ახლა გვაქვს ერთ ეტაპზე კიდევ ამის გაკეთების საშუალება, ყველას მოგიწოდებთ. შეიძინეთ აქციები, რასაც შეგდებით თვეში რომ გადაიხადოთ, მაგრამ გქონდეთ ეს მუდმივად სანამ დაიხურებოთ 15 ეტაპი. ეს ნიშნავს, რომ თქვენ დააგროვებთ ისეთ რაოდენობას, რომელიც ნამდვილად მოგიტანს სერიოზულ საფერდას. უბრალოდ უნდა იცოდეთ ერთი რამ, ადამიანის ხარჯები აქვს ყოველთვის. თუ შენი ხარჯები, ასე ვთქვათ, გაუთვალისწინებელი ხარჯებია, ისეთი რომ მაინც უნდა დახარჯო $25, $25 გაკეთეთ ინვესტიცია. თუ $100 ასეთი გაუთვალისწინებელი ხარჯები, $100 გააკეთეთ ინვესტიცია. თუ 1000-ია და ნამდვილად არის ის ადმინის ეს ფული, აუცილებლად გააკეთეთ ინვესტიცია $1000 და თქვენ სარგებლოს ნახავთ ისეც, რომ იქნებით ძალიან კმაყოფილები, მადლიერები და მე ვწუნდეთ, რომ ძალიან კმაყოფილები გარჩებით ამ წინადადებებით, ამ შეთავაზებებით. დღეს ამის დავასრულოთ ჩვენი ვებინარი, სადაც გვიან დავიწყეთ. დიდი მადლობა ვინც მესწრებოდა დღეს. კარგად ჩანდებოდეთ, მადლობთ.